გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით შორეული კოსტარიკიდან მე ვარ კახი და პირველ რიგში მინდა რომ მოგილოცოთ საქართველოს ეროვნული ნაკრების ევროზე გასვლა. ვეცდები რომ იყოს მოკლე ვიდეო, იმიტომ რომ ძალიან მინდა რომ ყველა მთლიანად უყუროთ და თქვენი აზრი გააზიაროთ ჩემთან. Ძალიან მაინტერესებს. კოსტარიკაში რო ჩამოვედი, ჯერ პატარა ბავშვი ვიყავი, მაგრამ მასვე მივხვდი რომ ამ ქვეყანაში ფეხბურთი უყვარდათ და ფეხბურთს უნთქავდნენ. სტატისტიკა არ იტყუება. 1990 წლის შემდეგ, მარტო 1990 წლის შემდეგ, კოსტარიკის ეროვნულმა ნაკრებმა ითამაშა 6 მსოფლიო ჩემპიონატი. ამდენთან ერთხელ მეორედ ფინალში მოხვდა და მეორეჯერ კიდე მეოთხეთ ფინალში. ალბათ გეხსოვებათ ბრაზილიის 2014 წლის მსოფლიო ჩემპიონატი, სადაც კოსტარიკამ წაუგებლად დაამთავრა ეს ტურნირი. საოცრება იყო. მაგის მერე კიდევ უთამაშიათ ერთხელ ოლიმპიადაზე, 8-ჯერ 20-წლიანი ნაკრებების მსოფლიო ჩემპიონატზე და 9-ჯერ 17-წლიანი ნაკრებების მსოფლიო ჩემპიონატზე. ამას უნდა დავამატოთ კოსტარიკის კლუბებმა რამოდენიმეჯერ მოიპოვეს კონკაკაფის, ანუ ამათი კონფედერაციის ჩემპიონთა ლიგის ტურნირი, მიუხედავად იმისა, რომ დიდი განსხვავება არის ფინანსებთან შეხედულობით მექსიკის და MLS-ის კლუბებთან. და ამას პლუს დაამატოთ, რომ ერთხელ კოსტარიკის ერთ-ერთმა კლუბმა ფიფას კლუბების მსოფლიო ჩემპიონატზე მესამე ადგილი მოიპოვა. რა თქმა უნდა, ეს ყველა ეპიზოდი ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერების საფუძველი იყო და მეც ამათთან ერთად და როგორც ნახევარ კოსტარიკელს, ასე რომ ვთქვათ, ძალიან მიხაროდა. მაგრამ მეორე ნახევარს ყოველთვის არაკომფორტულად გრძნობდა თავს იმ ხრივ, რომ აი რატო საქართველოს არ შეუძლია ამის გაკეთება. Aici am temat de zilele pe urmă mi-a spus că am trebuit să manțileze profesionale, harcoloviți pe burciari, acharoloviți să cartoloși, de să cartoloși care. Magra vera n-a dat voluptit aserut că sunt orgzas. Ico pe ori ragazza pe ori critică, principalul ce am criticat zilele pe ori critică motioda. Magram când Adamiani martali unda ico da sori unda ico da aserut că stavis droze criticas vaziareptim când am momentii. Am ბედნიერების მომენტში არის საფუძველი რომ ცოტა იმასაც ვილაპარაკოთ თუ რა გაკეთდა სწორად. და მინდა რომ 4 წერტილ შევეხო ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ ამიტომ არავინ მოაბეზრო ამ თემებით, მაგრამ გონი მაინც მნიშვნელოვანია და გონი მედია მთლიანობაში ამას ასე დაზუსტებით არ ამბობს. ამიტომ მოდი და ამაზე ვილაპარაკოთ. Პირველი რაც უნდა ითქვას ეს არის რომ საქართველოში მოხდა ფეხბურთელების და გულშემატკივრების გაერთიანება. პელების ვიდეო მაქვს ნანახი ალბათ 1:45-ჯერ ამ 2-3 დღის განმავლობაში და აი სულ ყოველთვის მეტირება აი პირველ მომენტს რო უყურებ, ხოჭორაშვილი რო პელის დასარტყველად ემზადება და აი ხალხის მღერა რომ მოდის, აი ზღაპრის ბოლო კეთილიაო და მარტო არ ხარო და ეს სიმღერა ალბათ ყველამ კარგად იცით. Ძალიან საინტერესოა ისიც რომ ფეხბურთელებმა აი ბიჭებმა რომ მოიგეს უკვე თამაში გასახდელში პირველ სიმღერას რომ ღერიან, არის ეს სიმღერა ზუსტად. ამიტომ ეს ნიშნავს რომ აი მუშტივით ვიყავით გაერთიანებულები ხალხი და ფეხბურთელები. და მგონი ეს იოლის გასაკეთებელი არ არის. ამით თუ გახსოვებათ ადრინდელი ნაკრების მატჩები არ იყო ესეთი ორგანიზაცია. ამიტომ მგონი პირველ რიგში უნდა მადლობლები ვიყოთ კომაგებთან. აი ასეთი მაგარი და ძლიერი ორგანიზაცია რო შეძლეს და იცით რა არის, აი არა მარტო ფეხბურთში, არამედ ყველანაირ სფეროში რო ერეოდნენ, სპორტულ სფეროში და ასე რომ ამდენი ხალხი რო აიყვანეს და ამდენი ხალხი რო მიყვება და მით უმეტეს ჩვენი ახალი გენერაციები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ფეხბურთისთვის და მგონი ეს დაფასდა. და მეორე მე მგონი ესეც სათქმელია, ძალიან მნიშვნელოვანი არის აი ჯეოთიმის YouTube არქი რომ არის, საბა საპანაძის საქმე არის აოცრება. რამდენი წელია უკვე ფეხბურთს ჩვენს ბიჭებს და ფეხბურთელებს სპეციალურ პროგრამებს აკეთებს თავმსხმარებს ამ ბიჭებთან და ისი რანარი ვარიანტი არის რომ აი ფეხბურთელები არ არიან შორეული ადამიანები, არიან ოჯახის წევრები, ისე ვიცნობთ და ისე მივყვებით ყოველდღიურად და მგონი ეს საქმე ბევრ ქვეყანაში არ ხდება და ვთვლი რომ ძალიან დიდ პოზიტივს ნიშნავს ჩვენი ფეხბურთისთვის და მგონი ეს წარმატება მგონი დიდ პროცენტით მასია ნამდვილად. მეორე თემა ალბათ არის ჩვენი საბჭოთა შტაბის მუშაობასთან დაკავშირებით პოზიტიური განწყობა ვილისანიოლის, ჩადლის, უების, ხიზანა, დვალიშვილის, იაშვილის შრომა ამ საკითხთან დაკავშირებით. იმიტომ რომ კრიტიკის მიუხედავად ძალიან სტაბილურად და სტანდარტულად იმუშავეს ყველა სფეროში. Ძალიან დიდი ზეწოლა ჰქონდათ და მიუხედავად ამისა მაინც მოახერხეს ის, რაც ბერმა მეგონი მათზე უკეთეს ტრენერებმა და შტაბებმა ვერ მოახერხეს და ეს დასაფასებელი არის. ამიტომ ამ პროფესიონალიზმზე უნდა ვისაუბროთ აუცილებლად და პლუს ფედერაციაზე, რა თქმა უნდა, კრიტიკა დიდია. Cartul Perburci Beori Ramaris Kido Gasaketebeli, as gone to Kobia Shulmats Kargaticis, Magra Federatis Shroma Bolotropsiaris, South Sreba. Ikinadat Cabreros Rol Otsterts Vianibis European Championatis, Organizeba Moahet, Aman Zalan did stimuli misactions perburts, that Rasatsukolotro, Asmatis Kunti, Mutrilo Minds Power it Yaro Gatavitis Shemdeg Otstertslian Eurozedam gone in Martlats. Toate tu mă obatom, gani martlas moharhteba. Da es un da itquas. Da beori toie biaris diti critica modioda oalam khridan chem ganats. Da gani prioriction da bodishi movi khadot. Da prioriction madluba gadavi khadot ro gaagzeles tavianti ideebis da jereba. Da insula. Martla დასაფასებელი საქციელია ესა და rezultatit ჩვენ წინაში არის, ამიტომ მეტის თქმა ზედმეტია. მესამეტე უფრო რომანტიკული არის. 1991 წელს დინამო რო გახდა ევროპის ჩემპიონი. კლუბების გულისხმობ, რა თქმა უნდა, მაგრამ აქ პირველში ხომ ეცით რომ მაინც დინამო თბილისი ჩვენი საქართველოს ნაკრების ასე ვარიანტი იყო, ხო? Mara iquran kartolები ბევრი კუთხიდან. Da მახსენდება მამა ჩემი სიტყვები, რომელიც ყოველთვის მიმეორებს ხოლმე, რომ საქართველო ვერაფერს ვერ მოახერხებს, სანამ ყველა კუთხიდან ქართველი არ გვეყოლებაო. და ახლა ვანალიზებ ნაკრებს არა მარტო საქართველოს კუთხეებიდან ყავს ფეხბურთელები, არამედ ჩვენი ახალი რეალობიდანაც. Ამათ გულისხმობ ჩვენ მამულქებს და ემიგრანტებს, იმიტომ რომ ამ ბოლო რა თქმა უნდა 20-30 წლის მანძილზე ძალიან ბევრი ქართველი სამწუხაროდ წამოვედით საქართველოსდან და ჩვენს ყავდა რეპრეზენტაცია დაწყებული მიქაუთაძეზე, დამთავრებული ზიტაიშვილზე და მგონი ესეც მნიშვნელოვანი იყო ნაკრებში, იმიტომ რომ მოხერხდა ამ მენტალიტეტის ასე რომ ვთქვათ ჩატანა ჩვენს გუნდში და ეს ეთყობა არ ვიცი, შორს არ მინდა წავიდე და თითო-თითოზე ლაპარაკი მგონი სისულელია, იმიტომ რომ მართლაც საოცარი ბიჭები ყავს, ყვანან, მაგრამ აი ქოჩორაშვილიზე მინდა ვთქვა, იმიტომ რომ აი დიდი ხნის წინ ნახე მაგ ეს თამაში და ვიცოდი რომ ნაკრებში დაუცილებლად ყოფილიყო, არ მესმოდა დასაწყისში რატო არ ეძახდნენ, მაგრამ აი ახლა რაც მიიწვეს და რაც თამაშობს ჩვენს ნაკრებში, აი ყველა მივხვდით რამდენს ნიშნავს და რამხელა სტიმულია ასეთი ძლიერი მოტორი ჩვენს ნახევარდაცვაში, ხო? საოცარი ბიჭია, ასე როგორც დარბის დადრებს აკეთებს, არ ვიცი. მაგრამ ყველაზე დიდი სიძლიერე რაც აქვს, ეს არის მენტალიტეტი და ეს მენტალიტეტი სამწუხაროდ აი თუ არ გახვალდა, თუ არ გექნება ასეთი რთული პერიოდები, როგორც მას ჰქონდა, საჩუქრად რა ჩამოყალიბდება. Verai ვერ გაჩუქებს და ვერც იყიდეს სუპერმარკეტში, ამიტომ ესეც დასაფასებელია და მე ერთხელ სამწუხაროდ, მაგრამ მეოთხე ბედნიერად ვიცი რომ კიდევ გამოჩნდებიან ასეთი მაგარი ბიჭები და დაიცავენ ჩვენს მაისურს დიდი სიყვარულით. და ბოლო თემა იქნება ალბათ მეოთხესაც რომ მივახლოვდეთ, ის რომ ნაკრები გახდა როგორც ერთი ოჯახი. და არა მარტო როგორც პირველ საკითხში ვთქვი რომ მუშტივით გაერთიანებული ვარიანტი არის გულშემატკივარი და ნაკრების ფეხბურთელები და შტაბი, არამედ მათ შიგნით ნაკრებში ეს ეთყობა თავიანთ აი ახლა ვიდეოებსაც რო უყურებ, მაგრამ ხვდები როცა გადიან სტადიონზე, როცა გადიან სათამაშოდ, ხვდები რომ დაპროგრამირებულებისავით არიან, რომ იციან ერთ-ერთმანეთი სად იქნებიან, როგორ იქნებიან, ესმით ერთმანეთის. და ეს არაბუნებრივი საქციელია ფეხბურთში, ეს უნდა შეისწავლო, ეს პროფესიონალიზმი არის და ეს ბევრი შრომის შემდეგ ხდება. ამიტომ აქ მინდა რომ თითოეულ ბიჭებს, ვინც ამ პროცესში მონაწილეობა მიიღო, მიუხედავად იმისა, რომ ზოგმა ამ ბოლო თამაშში და თამაშებში არ ითამაშეს, აი მართლა ძალიან დიდი პროფესიონალიზმი და დიდი სიყვარული აჩვენეს მგონი მთელ საქართველოს და ყველა ქართველს. ამიტომ თითოეულ ფეხბურთელს დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ, რომ გადაჭარბეს ის ხაზი, რომელიც ბევრმა დიდმა ფეხბურთელმა ვერ მოახერხა. ეცადეს ბერმა, მაგრამ იცი ძალიან ესეთი ვარიანტი იყო, რომ აი არ იყო ჯგუფი, არ იყო ოჯახი. თამაშობდნენ 2-3 დანარჩენი სხვა დონეზე იყვნენ, სხვა აზროვნებაზე იყვნენ და არ ესმოდათ ერთ-ერთმანეთს. იყო კარგი მომენტები აქ-იქ, მაგრამ ასე სტაბილური და სერიოზული და მონდომებული გონი მომენტი ცხოვრებაში არ მახსოვს, რომ გქონდეს ნაკრებში. და ეს დიდი დამსახურება არის კიდევ ერთხელ შტაბის და ფედერაციის, მაგრამ პრინციპალურად ასევე ფეხბურთელების, რომ თავისი ასე რომ ვთქვათ, ეგოიზმი და რავი უცნაური აზროვნების და ნორჩი იდეების ასე რომ ვთქვათ, ფანტაზიები არ დააყენეს ნაკრებზე წინ. გვინახია და ალბათ დამეთანხმებით, რომ ბერმა ფეხბურთელმა კარიერა გაიფუჭა თავისი მენტალიტეტის გამო, მაგრამ დღეს ამ ბიჭებმა მოახერხეს ეს და აქაც მინდა რომ დავამატო, დღეს კი არა 26-ის შემდეგ არ არიან მარტო ჩვენი ბიჭები და ჩვენი ძმები და ჩვენი ფეხბურთელები, არიან ჩვენი გმირები. ამიტომ დიდი მადლობა ბედნიერებისთვის. აქ დილა იყო ფეხბურთი რომ მიმდინარეობდა და რავი, აი იმ ხელაზე უყვიროდი, რომ ალბათ ყველა შევაშინე მესობლებში და ყველანი, მაგრამ გონი მართლაც პოზიტიური იყო ყველა მხრივ. ამიტომ ყველას კიდევ ერთხელ გილოცავთ. და ახლა ნიშნულოვანი საკითხები მოდის. და აქვე დავამატებ, რომ კონკაკაფის არეაში ვცხოვრობ, იცით რომ შემდეგი მსოფლიო ჩემპიონატი კონკაკაფის არეაში იქნება, ამიტომ რა უნდა გისხათ, რომ დამიჯეროთ, რომ ველოდები საქართველოს ნაკრებს ამ მსოფლიო ჩემპიონატზე. და თქვენს. ნახვამდის.